ეს მე ხვდა სადღაც შუა დღეს ამის ჩანგრევა ეს უცებ ჩავარდაკ ეს საერთოდ ნელა გავსი რამე არ ინგრევა ეტბაშაც ეს სამან ჩაშლა და როგორც კი შევამჩნიეთ რომ გავსი პრობლემა იყო მე მობილიზაცია მოხდა როგორც თბილისის წყლისანი აღურ მეურნეობის ყველა იმ სამსახურის რომლის კომპეტენციაში შედის არის ჩვენი სამუშაო დადგინდა რომ ეს არის საკანალიზაციო კოლექტორი ძველი და ახლა მიმდინარეობს სამუშაოები და უახლოეს დღეებში მოხდება მისი აღდგენა არის სუაგურის ნაშენები და დროთა განმავლობაში ბუნებრივია მას ექსპლუატაციის ვადა გასული აქვს და აი კონკრეტული მაგალითიც გვაქვს უკვე შედეგი Maksimum 4 დღეში არტრენილი 24 საათიანი მუშაობა დავა და მიმდინარეობს და შესაბამისად აღმოიფხვრება ეს პრობლემა. რუსთაველზე სიარული ნაწილობრივ შეზღუდული. აი ხა დამუშავდება საათიანი მოძრაობის ორგანიზების სქემა და ეს გამოქვეყნდება და ცნობილი გახდება მოსახლეობისათვის თუ როგორ უნდა გადაადგინონ. და ვინმე ხარ დაშავებულა? არავინ არ დაშავებულა, არავინ არ დაზიანებულა. დროზე მოხდა ლიკვიდაცია აღნიშნული ექსპლუატაციას უწევს ამ მოვლაპატრონობას თბილისის წყალი როგორც ასმანი ასევე საკანალიზაციო ქსელის და შესაბამისად თბილისის წყალი მუშაობდება და მათ კომპეტენციას მიეკუთვნება ეს კადის ძალიან დიდი კოლექტორი, ეწოდებული საკანალიზაციო სანიაური კოლექტორი, რომელიც არის თაღოვანი აგურის დანაშენები გასულ საუკუნეში. დაკონდა ხანდაზმულია, მაგრამ ის მდგრადად იდგა. და ჩვენ ახლა როგორც ვაპირდებით, ბოლო დროინდელმა დიდმა წვიმებმა, ნიაღრებმა, ამ ნალექებმა შეარყია მისი მდგრადობა და მოხდა უკვე დაზიანება ჩაიგდა. ჩვენ გავხსენით და ვაპირდებით ასევე შევისწავლით არა მარტო ამ მონაკვეთები, რუსთაველის მონაკვეთი უნდა გავანალიზოთ ამ მდგომარეობაში. აღვადგენთ ამ ავარიას ვცდილობთ ესე იგი მალე დავამთავროთ, მობილიზებული ვართ ძალიან ძველი კოლექტივი. გასულ საუკუნეში დაახლოებით 1850-ში უნდა გერდიანზე ფავორის ბალანსია მიანდან რუსთაველის ამ მთელ ამ ზონას ემსახურება. და როგორც გავიგე აქ სანიაღრე წყვეებიც ჩადის ხო? რა თქმა უნდა შერეული კოლექტივი. და ანუ ეხა მოხდება გამიჩნა მისი? ამ ეტაპზე ეხა არის თვალისწინ სხვადასხვა, იმიტომ რომ ჯერჯერობით ძალიან ბევრ სანიაღრე ქსელში ჩვენი ქსელებია ჩართული. მათი ქსელები ჩვენთან ეს არის საერთოდ, მაგრამ მაგის პროგრამაც არსებობს, რომ ნელ-ნელა უნდა დავიწყოთ და გავაცალკეთ. ჩანგრეული მონაკვეთი გამოიჩნება, აღდგება, რომ გაიხსნას მოძრაობა, გაიხსნას სანიაღრე ქსელი და ჩაირთოს გამოძიებლად და აღდგება მუშაობა შეუბრუნდება. ვიმუშავებ 24 საათია რეჟიმში. საათებს ვერ გეთვით. ეს იმასია დამოკიდებული რა შეგვიძლია კიდე ამას ალით შეიძლება ის არის სპეციალური მილები პლასმასის მილები აქვს რომელიც აუცილებელი იმას ჩავდეთ ახლა ჯერ უნდა ნახოთ რა დიამეტრებია როგორი იქნება მოძრაობა ხავს სპეციალური ლაბორატორია რომელიც ამოსწრებს და სწავლობს სადრამ მდგომარეობა და ეხა და ანუ ეხა დაიწყეთ ეს შემოწმება თუ მანამდე წამოწმები თუ ეს შემოწმება დაიწყეთ მაშინვე რაც კომპანია გახდა ერთგვარსაკუთრება შევიძინოთ თანამედროვე ტექნიკა და სწავლობთ ანუ შოთიდან და ჯერჯერობით არ არის გამოვლენილი ამ ქუჩაზე თქვა ამ ქუჩაზე მეტი არ არის გამოვლენილი სხვა ქუჩაზე სადაც იყო გამოვლენილი ამ ქუჩას ხო ისია შეისწავლე საკმაოდ სერიოზული და რთული დაზიანება შეიძლება მდგრადობა როგორც გეუბნებით და მე ერთი აგური თუ ჩამოვარდა თაღოვანია და თაღოვანში მე უკვე დომინოს პრინციპის უყალა ჩამოშვილი და ისე ეს გაბარიტები ამ ხელა დიდი არის ერთი ძალიან დიდი ეს არის მეტრო 60 მეტრო 10 და რამე საშუალება ხო არ არის ეს კანალიზაციის წყალი შეერიოს ხო არა სათნა შეერიოს კანალიზაცია გამოვიდა რუსთაველის პოსტერზე ფოტოები ისელი არ გაედინება ისელები არის ტროტუარები ასე რომ აკაფსულდა გამორიცხულია მომბარი და იმის შენება